რთულ სიტუაციაში რომ ჩავარდები, იქ ავლენ შენს რეალურ უნარებს. თუ სხვა ადვოკატთან ერთად სიხარ პროცესი, სადაც ის სხვა ადვოკატი ატარებს ჩავარდინ დაკითხვაზე, შენ უბრალოდ უსმენ, კი, ბევრ რამეს ისწავლე, მაგრამ მაინც არ არის ის გამოცდილება, რასაც შენ იღებ, უშუალოდ როდესაც შენ არავინ ყავს დამხმარე, სხვა ადვოკატი არც ის პროცესზე და ძალიან დიდ საქმეში შენ გიწევს მთავარი მოწმეების დაკითხვა და სწორედ ეს სიტუაცია იყო ის, სადაც ძალიან ეფექტურად დაკითხეს სხვათა შორის. ნუ ვაბანკზე წავედი, სხვა გზა არ მქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა საქმეს ვიცნობდი, ამისთვის მზად ვიყავი და რო ვარ ყოფილიყავი საკუთარ თავში დარწმუნებული, ნუ არ ვიცი, რაღაცას ვიზავდი იქ, გადავადებინებდი ბოლოს და ბოლოს პროცესს, მაგრამ სხვათა შორის ერთი რამე მინდა გავიხსენო, რომ იმ პროცესის შემდეგ ბევრად თავდაჯერებული იყავი სხვა პროცესებზე. და მივხვდი, რომ იმ საქმის შემდეგ პროფესიულად ძალიან გაიზარდე. მადლობა. გაიხარე.